გადმოვინაცვლოთ სესკოში, სადაც ცოტა ხნის წინ ხმაური იყო. იქ ადმინისტრაციის გადაწყვეტის სხდომა მიმდინარეობდა და სესკოს გადაწყვეტილებით მხოლოდ 60 უბანი იხსნება უცხოეთში. ოპოზიციონერებმა დატოვეს სხდომა პროტესტის ნიშნად თავაზობთ პირდაპირ ეთერში. ჩინელების დავალება და ემიგრაციაში მყოფ საქართველოს მოქალაქეებს არმისეს კონსტიტუციით მინიჭებული უფლების გამოყენება. ჩვენ ოპოზიციური წარმომადგენელი ოპოზიციის პარტიის წევრები ვიბრძოლებთ ყველანაირად, რომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც დღეს იმყოფებიან ემიგრაციაში, მიეცეთ კონსტიტუციით მინიჭებული ყველანაირი უფლება. ამიტომ ვაგრძელებ ყველანაირ კანონიერ ბრძოლას, რომ ამ ადამიანებს არ დაეკარგოთ არჩევნებში მონაწილეობის უფლება. ის რაც იყო მოსალოდნელი და ალბათ გასაკვირი არ იყო, იმიტომ რომ ჩვენ დიდი ხანი ამაზე ვსჯელობდით, თუმცა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ მაინც ბოლო თარიღი არჩევნებამდე 21 დღე გამოიყენა ამ უბნების შესაქმნელად, რაც იმას ნიშნავს, რომ პოლიტიკური ნება არ არსებობდა და ამ პოლიტიკური ნების არარსებობა შეასრულა ადმინისტრაციამ. აქედან გამომდინარე, მხოლოდ 60 უბანს ხსნის, როცა მოთხოვნები იყო გაცილებით მეტი. ვიცით, რომ ემიგრაციაში 800,000-მდე ადამიანია, ამ ადამიანების თვის ხმის მიცემის შესაძლებლობა დაუკარგა ადმინისტრაციამ. გასაგებია, რომ ისინი ხელს იშორენ საგარეო საქმეთა სამინისტროსკენ, თუმცა როცა არჩევნებში ხმის მიცემის შესაძლებლობის შეზღუდვაზე არის საუბარი, არავის არასდროს გაახსენდება საგარეო საქმეთა სამინისტრო. აქ პასუხისმგებელი არის ცენტრალური საარჩევნო კომისია, რომელმაც არ მისცა ეს შესაძლებლობა ემიგრაციაში წასულ ადამიანებს. ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრები არიან ეს ადამიანები ოპოზიციის კვოტით, მოკლედ ცესკოს გადაწყვეტილებით უცხოეთში შეიქმნება მხოლოდ 60 საარჩევნო უბანი. ცესკო ამბობს, რომ ის ეყრდობა საგარეო საქმეთა სამინისტროს მონაცემებს, თუმცა აქ უნდა ვთქვათ, რომ დღეს ითქვას ხდომაზე, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე 128,000-ზე მეტია საკონსულო აღრიცხვაზე მდგომი ადამიანების რიცხვი. ცესკო კი ამბობს, რომ ასეთი არის მხოლოდ 60,000. მოკლედ 60 უბანი გაიხსნება ამჯერად 42 ქვეყანაში. 2020 წელს კი 38 სახელმწიფოში გახსნილი იყო 52 უბანი. მოკლედ სულ რაღაც 8 უბნით მეტი იქნება ამ შემთხვევაში გახსნილი.